წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტ-თომი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. Sport Time-ის სპონსორია სამშვიდიანი. სლოტ კლუბების ქსელში, სამშვიდიანში იღბალი შენს მხარეზეა. აქ მაქსიმალური კომფორტი და მოგების მაქსიმალური შანსია. მხოლოდ ჩვენთან ნოვომატიკის, ეჯეტეს, ოდრექსის ფირმის უახლესი ტიპის აპარატები და რულეტი. უფასო გამაგრილებელი სასმელები. ყოველდღიური ჯეკპოტები, უამრავი ფულადი პრიზი და ავტომობილების გრანდიოზული გათამაშება. ბარკეტინგში, ორთაჭალაში, ქალაქ რუსთავსა და მარნეულში. სამშვიდიანი. ვინც არ თამაშობს, ბერიკებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, თავდაპირველად ჩვენი მეოხის შესახებ სამშვიდიანი ეს გახლავთ ლიდერი საქართველოში აზარტულ გასართობ თამაშებზე, მსოფლიოში წამყვანი ფირმების უახლესი ტიპის ნოვომატიკის აპარატები, პრემიუმ 5 ეჯიტი, უახლესი ტიპის სლენტობები, ანუ აპარატები, უახლესი ტიპის ეჯიტის და ოლდრექსის ფირმის რულეტები, ეგრეთ წოდებული რულეტკები, ეგრეთ წოდებული V+-ები, იგროსოფტები, ადმირალის ტიპის აპარატები, გარდა ამისა რულეტკებზე ასევე დამატებით გვაქვს იღბლიანი ციფრის ჯეკპოტი, ეგრეთ წოდებული ლაკი ნამბერი, რაც თქვენ საკმაოდ კომფორტულ და გარემოსა და მოგების რეალურ შანსს გიქმნით. ახლა კი ბუნებრივია დაპირების ამე თავარი თემა გახლავთ განვლილი მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც ბრაზილიაში დღეს ნაშუაღამებს დასრულდა და ის ისტორიის კუთვნილებად იქცა. ჩემპიონატმა დაგვიტოვა არაერთი კითხვა და შეიძლება ითქვას გარკვეულწილად გაურებული გრძნობას. და ყოველივე ამის შესახებ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქუთაისის ტორპედოს პრეზიდენტი ბატონი გია ხურციძე. ბატონო გია, როგორ ბრძანდებით, მოგესალმებით, როგორ გიგითხოთ უპირატესად? ნორმალურად, კარგად, აი მივესალმებით თქვენ რადიოს მსმენელებს. ალბათ ძალიან დაძაბული თვე გქონდა მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ყველა ალბათ ტელევიზორებთან იყო უყურებდა ამ დიდ გეიმს, რომელიც იყო ერთი თვის მანძილზე მთელ მსოფლიოში. თუმცა დამეთანხმებით ბატონო გია, იყოფოდა აზრი კომაგის და ასე მხედველობაში მაგ ობივაწელი და პროფესიონალი, იმიტომ რომ მიხედავთ რომ ჩემპიონატი იყო საკმაოდ უგოლიანი და მუნდიალების ისტორიაში მაღალი ხარისხის თამაშების სიუხვით ნამდვილად ჩემპიონატი რბილად რო თქვა არ გამოირჩევა. მოდი დავიწყოთ მთავარით, ხო, როგორ ხდება, გერმანია მეოთხედ გახდა ისტორიაში ჩემპიონი, თანაც გადაწერა ისტორია, იმიტომ რომ პირველი ევროპული გუნდი, რომელმაც მუნდიალების ისტორიაში მოახერხა სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე და ამ ხრივ გავთანაბრდით. აქამდე ბრაზილიას, უბრალოდ ამერიკას ჰქონდა უპირატესობა ბრაზილიის მიერ 58-ში შვედეთში მოგებული მსოფლიო ჩემპიონატი. აი უშუალოდ ეხა, ცოტა ისეთი ბანალური კითხვა, მაგრამ აი რამდენად იყო თქვენთვის პროგნოზირებადი თქვა ჩემპიონატის დაწყებამდე გერმანიის ჩემპიონობა? ფაქტიურად 90% ვფიქრობდი, რომ გერმანია გახდებოდა ჩემპიონი, ან ჰოლანდია, უფრო დალაგებული ფეხბურთს თამაშობდნენ. უფრო ფიზიკურად რო ვთქვათ, ყველაზე მომზადებული გუნდი იყო გერმანია ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ფიზიკური მომზადებით. აი ეს იყო აშკარად გამორჩეული და აი ფეხბურთელები, რომლებიც აი ყველაფერს გულს დებდნენ მოედანზე ყველგარი იმის გარეშე რა, ვთქვათ, აი ძალიან მაგარი მომზადებული გუნდი იყო წელს გერმანია. და ჰოლანდიაც, მაგრამ ჰოლანდიას არ გაუმართლა პენალებში არგენტინასთან და ამიტომ ვერ ვიხილეთ. ეს უკვე პენალტების სერია საფეხბურთო ლატარია, თუმცა ამბობენ რომ იქ არის ფსიქოლოგიურ ფაქტორთან ერთად ფეხბურთის ისეთი კომპონენტია, ხო, სერიოზული რომ პენალტს უნდა გავდე, მაგრამ ფეხბურთს უყურებს უკვე ამდენი წელიწადია, სოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე, რაც ლუის ვან გალმა გააკეთა, მე ეგეთი არ მინახი. პენალტების სერიაში მეკარი დაიტოვა ერთი შეცვლა, გამოცვალა მეკარი და პენალტების სერიაში გავიდა. მართლაც უპრეცედენტო მოვლენა იყო და სხვა შორის მე იქ აღნიშნავდნენ რომ ამით შეიძლება ცუდი სამსახური წამყვან მეკარესაც გაუგეთა, იმიტომ რომ რაღაც ერთგვარი ასე უნებურად თუნდაც, მაგრამ უნდობლობა გამოუცხადა. არა, უნდობლობა არ გამოუცხადა, მაგრამ ერთ-ერთი მწვრთნელი იყო მთელ მუნდიალზე ეხლა, რომელმაც ყველა ფეხბურთელი ათამაშა მსოფლიო ჩემპიონატში. 23-ვე განაცხადში ფეხბურთელმა მიიღო მონაწილეობა. ესეთი რამ იშვიათად ხდება საერთოდ ყველა ევროპის ჩემპიონატზე, ყველა ფეხბურთელმა რომ მონაწილეობა მიიღო სუკლებლო, ესეთი არ მინახია რა. ბატონო გია, თქვენ ახსენეთ რომ ორი გუნდი თქვენს მიერ იყო ფავორიტი, ეს იყო უშუალოდ ორივე ევროპული, სხვა შორის გერმანია და ჰოლანდია და არ დაგისახელებიათ ის ყბადაღებული ორი სამხრეთ ამერიკული გრანდი, თანაც ბრაზილია თავისი მასპინძლის ფაქტორის გათვალისწინებით და ასევე არგენტინა და აი ბრაზილიის თამაშის მე უცქერდი, აი სანამ სოფლიო ჩემპიონატის
მოხდებოდა და ძალიან სუსტად თამაშობდა, ძალიან სუსტად. რა, აი ფაქტიურად დაცვაში ისეთი ის ჰქონდა ხარვეზები, რომ ყველა ნორმალური გუნდი არ აპატიებდა ეგეთ შეცდომებს და არც აპატია, არც გერმანიამ აპატია, არც ჰოლანდიამ აპატია და არც სხვა გუნდებმაც არ აპატია. ტოლი არ დაუდო არავინმა, იმიტომ მაგრამ ასეთი განადგურება, ეხა ბოლო ორ თამაში 1-10 დამეთანხმეთ, ასე შეიძლება ჩვენი ჩემპიონატი რო წასულიყო გუნდის შეკვეთით ასეთი ანგარიშები და თაობათაც ვაც არ იყო უკვე ფაქტიურად ბრაზილიაში, ეხა ყველა აი ფაქტიურად ეხა მე მაგალითად მწვრთნელის იმაში ვერ ჩავერევი, მაგრამ სად კაკას რო დატოვებ და არც ესეთი არ იყო, არც კაკასნაირი იქ და არც თუ გინდ ეს ასაკშია როლანდინიო, მაგრამ მაგის თამაშებს რომ შეხედოთ რო თავის ჩემპიონატში ყველაზე საუკეთესო ბოლო სეზონი ჩინებული სეზონი გონდა ჩადგა ისევ ფორმაში არც ერთი არ წაიყვანა ესეთ ფეხბურთელები რომელმაც იცის ახლა თამაში და გამოცდილები იყვნენ და ახლა ნუ ამ შემადგენლობით ვერაფერს ვერ მიაღწევდა ბრაზილიას ფაქტი იყო ისიც ხორვატიასთან როგორ მოაგებინენ ძალიან კარგად აი ხომაგი გითხულოს ბატონო რომ არა თქვა ნუ ეხა მინიმუმ სადღაც ეს ორი ფეხბურთელი რომელიც გერმანიასთან ნაგდა იყო სუმცირე სადღაც დაახლოებით 70% ხო წამყვანი მცველი და კაპიტანი და იქ აი ეს ტანდემი მხედველობაში მაგ უშუალოდ სილვას და ლუისის ნუ კაპიტანი დისკვალიფიცირებული და დაცვის ხაზი ისედაც რომელსაც თქვენ როგორ ბრძანეთ სერიოზული პრობლემები ჯერ კიდევ ჩემპიონატამდე გქონდა საერთოდ მოირღვა და ბუნებრივია ნეიმარის ფაქტორი წამყვანი ფორვარდის არ ყოფნა. აი ამ ხალხის არ ყოლის შემთხვევაშიც თქვენ როგორ ფიქრობთ შესაძლოა თქვა სხვა სურათი გვეხილა უშუალოდ თამაში არა, ვერაფერს ვერ იზამდი, მაინც ვერაფერს ვერ იზამდი. მე 7-1 ალბათ არ გათავდებოდა ეხლა მაგრამ აი თუ გინდა აი ყველა თამაში თუ უყურებდით ბრაზილიის თამაშს ძალიან ისეთ შეცდომებს უშვებდნენ ეხლა დაცვაში ნუ ეგეთ კარგი გუნდი არ გაპატიებს ეგეთ შეცდომებს და არც აპატია ხა პადგრუპაში ვიყავდა ეგეთი მაგას ისეთი ძლიერი გუნდი რომ მაგისთვის რაღაც წინააღმდეგ ხორვატია იყო ერთი და ხორვატია ძალიან დაჩაგრეს საჯემაკ უყურებდი პენალი დაუდენ კაცი გაუდენ და ფაქტიურად მანდი მოქმედო მასპინძლელი რო იყო ბრაზილია მაგის ფაქტორმა თორე დანარჩენით ვერაფერ აჯობებდა ვერავე ისე თქვენ ასაბზარებთ იცით ეს არის აბსოლუტური ლოგიკა ხა არა იმიტომ რომ თქვა ურემი გადაბრუნდა და ეხა უხეშად რო თქვა ეს ძველი ქართული გამოთქვა მე ვერ დავინახე ბრაზილიის აი თამაში ზოს ვერ დავინახე ფეხბურთით ტაქტიკა შეეცვალო სკოლარს არ ვიცი ეხა შეიძლება დაბერდა და აღარ იცის თუ რა ხდება მაგრამ ესეთი რამ თუმცა აი თქვენ რა ბრძანეთ იმ შემსრულებლებით ხო იგივე ტაქტიკით ძალიან რთული იქნებოდა რაიმეს გადაწყობა ეს უბრალოდ ეხება ნუ პრაქტიკულად იყო აი არ მინდა ეხა ეს სიტყვა რაღაც ნორმატიულ ლექსიკას გავსდე მაგრამ აი ჟომ აბატით თანამედროვე საფეხბურთო ენაზე ფეხბურთელი არ არის ეხა არა ნუ ახლა ჟორო თავდასხმელი გაყოფა ხო არა ეგ გარდა ამისა ამ საკმაოდ ბჭყალებში გაგებით ეს რუსებმა აქციეს ეს ზვირადღირებულად კი მძიმე ფორვარდი რა იმდენად დამძიმდა რომ თავის ასე პირდაპირ მნიშვნელი და ამ სიტყვის გაგებას უკვე გასდა ხო ნუ საუბარია ხალხზე ფეოლაში როა ფეოლაში ხო ის არ თქვენ ხალხი არ გეცოდეთ ესეთი აჩვენენ ბრაზილია ახლა ისე გადავიდეთ ერთ-ერთ მთავარ აი ფინალისტზე ბუნებრივია არგენტინის ნაკრებზე რომელმაც ჩემპიონატი დაიწყო საკმაოდ მძიმედ მე მინდა უბრალოდ შევახსენო კომაქს ერთი საინტერესო გარემოება რომ არგენტინის ნაკრებში საბელას მოსვლის დღიდანვე მოყოლებული ადგილობრივი მე მხედველობაში მაგ უშუალოდ ადგილობრივი სპეციალისტები და კომაგი ახლა 100%-ს ვერ ვიტყვი მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ადამიანის მიმართ იყო სკეპტიკურად და შემდგომ ხშირ მომენტებში აგრესიულად განწყობილი მიაჩნდათ რომ საბელა არ არის იმ დონის სპეციალისტი რომელიც არგენტინის ნაკრებს უნდა ედგა სათავეში აი განვილმა მუნდიალმა დაგიტოვა თქვა იგივე ეცნობა ბატონო გია მიუხედავად იმისა რომ არგენტინის ნაკრები მივიდა ფინალამდე არა მივიდა და ეს იმენიდან გამომდინარე მწვრთნელი სულ იყო ორიენტირებული შედეგზე, რომ აი შედეგით გასულიყო ყველა თამაშიდან წინ წასულიყო და აქედან გამომდინარე როგორც სანახაობრივი ფეხბურთი, ისეთი ფეხბურთი ჩვენ ვერ ვიხილეთ. რას არგენტინელები არ არიან შეჩვეული. ხო, არგენტინის უტევს არგენტინა ეხა დამეტაკდა 90 წლის ფორმაციის არგენტინას თუ ამოაგდებს. ჩაკეტილი ფეხბურთი გვაჩვენა უფრო მეტწილად არგენტინა ვიდრე შემტევი წელს რა, ფაქტიურად. და ან თქვენ იმ აზრს ეთანხმებით რომ ეხა ჩვენ ნუ რაც უნდა იყოს შედეგი აჩვენა მაინც წვრთნელმა და ეხა ფინალამდე ვერ გავა ისეთი წვრთნელი თუ არა ცოტა ნორმალური ფინალამდე ვერ მივა ისეთი გუნდები სერიოზული გუნდები დაამარცხა ხა ჰოლანდი ერთ-ერთ ფავორიტად ითვლებოდა იქ კიდე ისინი ნუ ამ წვრთნელზე ვეღარ იტყვი ვერაფერს უკვე რომ აი ესეთი რაღაცა მაგრამ ბატონო კი აქ არის ყველაზე დიდი მაგრამ და ყველაზე დიდი ასე ვთქვათ საკმაოდ ისეთი მსხვილი გამუქებული კითხვის ნიშანი
რა ხდება პირადად აი თქვენ ახლა როგორც სპეციალისტი ნუ მესამე მსოფლიო ჩემპიონატი ჩააგდო მესი. ახლა რა ხდება? ფეხბურთელი რომელზეც ბოლო წლები უკვე სერიოზულად არათუ დაობდნენ და უკვე თითქოს სასორის პინა გადახარეს დამეთანხმეთ უკვე თითქმის მუნდიალამდე რომ მესი უკვე რამის იყო თითქმის შერაცხული მსოფლიოს ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელი. ახლა დიდი ფეხბურთელი ამაზე არავინ არ დაობს. მე მესი როგორც გამოჩნდა შენ აკრები ითამაშა მე პირდაპირ თქვი მესი შექმნა ბარსელონა. აი ბარსელონაში არა მესი ბარსელონა და არა მესი ბარსელონა მესი შექმნა ბარსელონა. ეხა მარტო მესი აი როგორც მარადონა იყო ეგეთი ფეხბურთელი ხო არგენტინას არც ეყოლება მე მგონი მარტო შეეძლო ადამიანს რაღაც თამაშები მოეგო და შეეძლო და აკეთებდა კიდეს ეხლა აი რო ვთქვა აი მესის მე მაგალითად საუკეთესო ფეხბურთელად ვერ დავასახელებდი ამ სოფლიო ჩემპიონატში. არა ეს იყო მაბადეით უკვე შეურაცხყოფა საზოგადოების ბლატერის მხრიდან რაც გააკეთა ბლატერმა ეხლა არათუ საუკეთესო საერთოდ მესის ფინალი იყო პირწმინდა ჩაგდებული. მოდი ასე ვთქვა. თუ დავაკვირდებოდი მე უკვირდებოდი ეხლა მაგის თავს მთელი თამაში ნუ 1-4-5 ჯერ ალბათ გაიქცა ნუ რაღაცები გააკეთა მაგრამ როგორც ესეთი გადამწყვეტი როლს ვერცეთ ნუ კი ისორი თამაში რაღაცა გაიტანა გოლი მოიგო მაგრამ ეგეთი სად ეხლა რაღაც ირანთან ნუ ხო წარმოგიდგენიათ ეხლა რაზეა საუბარი ხო მე უბრალოდ მინდა ქომაკ შევახსენო იმიტომ რომ ეხლა დრო ესე წლები ესე მუხანათურად გარბის ხო ბანროგია და ჩვენთვის ეხლა 80-იანი წლების მიწურული თუ როგორც არ შეიძლება მარადონასთან მესის შედარება არა თუ მარადონასთან მოვიდეთ მე ჩამოთვლი იცი ნუ პელეს და მარადონას რო თავი დავანებოთ. აი რონალდო იყო ბრაზილიაში, დი სტეფანო, ზიდანი აი ბარსელონაში იგებდა. აი ბარსელონაში ახლა მაგი რო ყავს, ხავი ყავს, ინიესტა ყავს და იქ ისეთი გამთამაშებლები ყავს, რომლებიც უწყობენ თამაშს, თორე ვერაფერს ვერ გააკეთა და დარწმუნებული ვერც ბარსელონაში რომ ეს ორი ფეხბურთელი არ ყავდეს მაგას. აი მე ახალგაზრდა თაობას მინდა მოუწოდო რომ ეხლა სამწუხაროდ დი სტეფანოს კადრები თითქმის არ არის შემორჩენილი და კაი თქვა ვიღაცა იდავებს სხვა კი მაგრამ არა ნუ აი ისე რომ რეალური წარმოდგენა შექმნა მაგრამ როცა ვიღაცა ადარებს მარადონას ზურბაზე მეგობრებო არ გაგიჭირდებათ ინტერნეტ სივრცეში მოიძიოთ მხოლოდ და მხოლოდ ნახეთ ორი ფინალი. აქ არის საუბარი უშუალოდ სწორედ ორივე არგენტინა გერმანიის დაპირისპირება 86-ში და 90-ში 86-ში რბილად რო ვთქვა აი რაღაც კიდე რამდენიმე ფეხბურთელი კიდე ყავდა ცოტა ნორმალური არგენტინას და ეს იყო პირადად მარადონას ჩემპიონატი როცა წინვალი გერმანიის სანაკრებო დონეზე ვერ თამაშობს ფეხბურთელი და 90-ში საერთოდ იყო აი ნუ კანიჯა მოდი ახლა კანიჯა ახლა ვარსკვლავი რო არ იყო იყო ნორმალური ფეხბურთელი ხო კანიჯას მეტი მარადონას პარტნიორი არ ყავდა და ამ ერთმა კაცმა ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით გუნდი ყურებით მიათრია ფინალამდე და ფინალშიც მიუხედავად იმისა რომ წინვალი გერმანია იყო ახლა 90 წლის გერმანიის ფორმაციის გერმანიის ნაკრები მართა 74 შემდეგ მართა მაგრამ იქაც ვერაფერი ვერ გაუკეთა გერმანიამ რო არა ის პენალი ბოლო წუთზე რომელიც არ იყო და ამაზეც არავინ არ დაობს ხო ის ბრემეს შესრულებული პენალტი არის ხა რის თქმა უნდა იქ პენალტების სერიამდე დიდი ალბათობით შეეძლო მიეთრია არგენტინას და თქვენ როგორც წეგან ჰოლანდიასთან აღნიშნეთ კაცმა არის ის მე პენალტების სერიაში რა მოხდა ხა რო ვთქვათ აი ერთიანობაში უბრალოდ ძირითადი დრო ნორმალურად ჩაატარა ხა არგენტინა მაგრამ მე უკვე დამატებითი ფიზიკურად უკვე წარმოიდგინე ის ვისი ბრალი იყო მცველები ვეღარ დაბრუნდნენ უკან და ადგა და შეუგდო გერმანიამ ბურთი და აი პირველივე წუთებზე პირველი მე-20 წუთი იყო 25 წუთი რა ქნა აგუერო არა ნუ აი ეს იგუაინმა რა ქნა საერთოდ არ დააყენა იგუაინმა ესეთი ეგეთი რამ შეიძლება საქართველოში უბრალო ფორმატმა არ გააფუჭოს ეგეთი როცა აბსოლუტურად კაცი დარჩენილი პირისკი არავინ არ შეეძლო ჩათვალე ჩემპიონები. ნუ ყოველ შემთხვევაში უკვე სხვა ვითარება იქნებოდა არც უშლის ესე უხეშად რო თქვა ეს გალაგურად ესე უპრაგუნო დარტყმა სად ფინალში თან როცა პრეტენზია აქვს რომ მაღალი კლასის მოთამაშე ხარ. აი ჰოლანდიამ ბოლო 15 წუთში გადაწყვიტა ხო თამაში ბოლო ნახევარფინალამდე. და ინტერვიუში რა თქვა ხო ვანგალმა. აი ველოდებოდიო როდის გახდა იქნებოდა შესვენება რომ წყალი დაელებს ფეხბურთელს დარიგება მიმეცაოდა იმ დარიგებაში 15 წუთში 2-1 მოიგო კლუბმა. არ შეიძლება არ დაუბრუნდე წამით მესის აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ძნელია რა თქმა უნდა თქმა და მაინც აი თქვენ შინაგანად როგორ გზნობთ დამთავრდა საბოლოოდ მესი თუ მესის ასაკით კიდევ უწევს ერთი ჩემპიონატი ახლა 31 წელი დამეთანხმეთ ნუ ნორმალური ასაკია და ვერ იტყვი რომ უკვე ნუ მოხუც ვერ უწოდებ ხო ფეხბურთისთვის მაგრამ აი ამ ფსიქოლოგიური და ფიზიკური კონდიციების გათვალისწინებით კი ძნელია ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ რა იქნება 4 წლის შემდეგ საერთოდ ხო პლანეტაზე და არა მარტო ფეხბურთზე ხო არ მგონია უკეთესობა ვნახოთ მესის არანაირად არ მგონია იმიტომ ჯერ ესეთი ფეხბურთელის ყველაზე კარგი ასაკი ახლა აქვს მესის
27-28-26 წლები. აი ამ წლებში უნდა გააკეთოს თუ რამე შეუძლია გააკეთოს ხა 31 წლის ასაკში ახლა მესიმ რო თავის თავზე აიყოს თელი ჩემპიონი. ანუ ის რა წინამ სამსოფლიო ჩემპიონატის განმავლობაში იმას უკეთეს ვერანაირს ვერ გააკეთა, უკეთეს ვერაფერს ვერ ნახავდა, ასე უყურებ და ასე რომ მესის განდიდების ის კიდე არავინ არ უკარგავს ამ ფეხბურთელს, ეხლა კომაქს რო არეგონოს და მსმენელს ვიღაც მე მესმის რომ არა კლუბში ერთ-ერთი ლიდერია არა კი არა უბრალოდ თან მარტო მოუგია ბარსელონაში თამაშები, მაგრამ აი სანაკრებო დონეზე რა ვიცი, შეიძლება რაღაც ფსიქოლოგიურად ვერა არა, სანაკრებო დონეზე ჩემი შეფასებით რომ ვერ არის ის. ფერბაზო მეგობრებო, კიდევ ერთხელ გამმეორდები, წაქცეულს არ ურტყავენ, მე ამ მიმართულებით არ მიდევარ. მე მინდა რომ ელემენტარული სამართლიანობა იყოს დაცული იგივე სხვა შორის ეხლა ბატონოგებ რონდილი ახსენა რა თქმა უნდა დიდი ფეხბურთელია, მაგრამ აი უბრალოდ თაობას აქვს რაღაც ცოტა ისეთი მაქსიმალისტური და რბილად რო თქვა არაპროფესიული დამოკიდებულების, მაგრამ არ შეიძლება ესე უცებ თქვა რაღაც მონაკვეთით, ხო, ასეთი განცხადებების კეთება რომ ყველა დროის საუკეთესო, თორე დიდი ფეხბურთელი როა, ამას არავინ არ უარყოფს და ამაზე ბატონოგი არ საუბრობს. ბრაზილიის ნაკრებში ვერ დავინახე ახლა. კაკა, აი ვინც იყო კაკას ადგილზე მის თამაშობდა, ყველას ჯობია კაკა ამ წუთში. თუ გინდ როლანდინიო, აი რა ნაკრებითაც შემადგენლობაც. დღევანდელი არსებული რესურსი, ხო? ვინც ხავს მოგვედი ფეხბურთელი. ბატონგი, ახლა თქვენი პროფესიული შეფასება საკმაოდ რთულ თემაზე. ის რომ პრაქტიკულად ჩემპიონატი ჩავარდა მხედველობაში მაგის რომ აი უშუალოდ იმ მოთამაშეთა მხრიდან რომელთაგან მოელოდნენ განსაკუთრებულად სხვადასხვა გუნდებს ეხება, დიდმა უმრავლესობამ აი პრაქტიკულად გერმანიის გამოკლებით რას თქვენ ბრძანეთ, ხო? გერმანიის გამოკლებით და ასე ნუ კი ბატონო ჰოლანდიას ვერ აჩვენა და ვერ გაამართლა ნდობა. ეს აიხსნა რით რომ მოდი აი გადავავლოთ თვალი ძალიან მოკლედ რომ კი ბატონო აგვისტოს, ესე იგი ივლისში იწყება მოსამზადებელი პერიოდი, აგვისტოში იწყება ეროვნული ჩემპიონატები, სექტემბრის დასაწყისში იწყება ჩემპიონთა ლიგა, მერე მოდის რომელიმე შესარჩევი ეტაპი გნებავთ სოფლიოს თუ გნებავთ ევროპის, ანუ უკვე სანაკრებო თამაშები დიტვირთები, ამას დაუმატეთ რომ მინიმუმ ერთ თასზე, ანუ ქვეყნის თასზე აუცილებლად გათამაშებენ, თუ კიდე რაღაც კონფედერაცია ემთხვევა და რაღაც, ანუ გამოდის რომ მოთამაშე უკვე ფიზიკურად დაგლეჯილი, გაწყვეტილი და აი უხეშად რო თქვა გაუბედურებულ მდგომარეობაში ხდება მუნდიალს, ხო? ესე იგი მაისის 20-ში თავდება ლიგა ბატონოგია, უიწყებს ნაკრები რაღაც მაქსიმუმ 2 კვირიან შეკრებას, იქაც ტვირთავენ ამხანაგური თამაშებით რომ უნდა მოხდეს შეთამაშება და ეს ბაბატიეთ მე მესმის რომ უკვე ადამიანურ რესურსს აღემატება, მაგრამ აი თქვენ როგორც პროფესიონალი გამოსავალს რაში ხედავთ, ის რომ მუნდიალის პერიოდ შეცვლიან, ეს გამორიცხულია ყოველ შემთხვევაში, ამ ეტაპზე გამორიცხულია, უხეშად თქვა სექტემბერი შავატაროდან ადრე გაზაფხულზე, ანუ მე იდეალურად ეხა ისე რა თქმა უნდა ესე პრიმიტიულად უხეშად ეს გამორიცხულია. აი გამოსავალს რაში ხედავთ? აი ჩემი აზრით კოსტა-რიკის ნაკრების გამოჩენას სწორედ იმით არ უკარგავ კოსტა-რიკელებს, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად დასვენებული გუნდი, დასვენებული ხალხი, რომელსაც ჰქონდა რაციონალური ძალები და ეს ხალხი ხოცა თან ეხა ისიც გაითვალისწინეთ, რომ 15 კილომეტრამდე ავიდა, ხო? იგროკების, ანუ პროფესიონალების მიერ თამაში წინაღობებით ნარბენი და ის, ხო? ძალიან სერიოზული დატვირთები ამას ეხლა თან ფაქტიურად რო უკვე მუნდიალისტვის და ევროპის ემზადებიან კლუბები სულ აქვთ აი ვიტამინიზაცია აქვთ ძალიან დიდ დონეზე, აღდგენითი პროცესი აქვთ ძალიან დიდ დონეზე და აქედან გამომდინარე უფრო იმაშვებიან ფეხბურთელები აღიდგენენ იმ ძალას და იმას რომ აი თამაშონ სოფლიო ჩემპიონატში. მაგრამ მაინც ჩამონათვალი პრაქტიკულად ხო იცით ადამიანები ვართ რაც არ უნდა იყოს, ხო? ნუ ისეთი მომენტია. აი მე უყური ახლა ამის მაგალითად ეს ინგლისში როგორი აღდგენითი პროცესები დაჟე ყინულიან წყალში სვამენ ფეხბურთელებს რომ აი ეს ესეთი აღდგენითი პროცესი გაუკეთეს. ყველაზე მეტად რა ვიცი ახლა პირდაპირ აჩვენებდნენ კლუბებს, რომელსაც ყველაზე კარგი აღდგენითი პროცესი ქონია ამ ყინულიან წყალში გაჩერებას. ნუ თელ კუნთებს იმას აღდგენს და ეს დაგლილობას უხსნის და ვიტამინიზაციაზე ლაპარაკი არა, ისეთი ვიტამინები აქვს და ისეთი აღდგენითი პროცესები აქვს. ახლა ევროპაში ნუ მაგას საქართველოს ალბათ 1-20 წელი ვერ ვეღირსებით. კიდევ რა იყო მოულოდნელი ბატონოგია, ნუ მოულოდნელს მე პირადად არ მივიჩნევ უშუალოდ იტალიელების და ინგლისელების არომატებლობას, იმიტომ რომ ორივე გუნდი თავის შემადგენლობიდან გამომდინარე და იმ ბოლო პერიოდში რა რესურსიც გააჩნია დღეს უკვე გვარიანად მობერებულ ინგლისს და პრაქტიკულად რამის დაშლის პირას მისულ იტალიას ხო წარმოგიდგენთ, რამის ჩვენი ხრის პირველ რომელიც ვეღარ სუნთქავდა და
არ ქონდა პრანდელის სხვა შორის საკმაოდ სერიოზული მსმენელია და მე პირადად ძალიან დიდი სიმპათიით ვარ ამ ადამიანის მიერ არანაირი რესურსი პრანდელის არ მეცაც გეტყვით აი ეს ნაგიჯარი ბალუტელი არ მიყავდა გახსოვთ ბატონოგია იძულებული ისეთი წნეხის ქვეშ მოიქცა ადგილობრივი კომაგის და ფედერაციის მხრიდან უბრალოდ ესეც რო არ წაიყვანა წაიხა მართლა დინატალეს და ტოტის ხო აღარ წაიყვანდა ეხა ის მართლა ამ სიტყვის პირდაპირ გაგებრი ჩებოდა დინატალე და ტოტი 40-42 წლის განხი რო რა ვის ხო ეხა ხო და ბატონოგია აი ამ ფონზე არ გვითხოვს მთავარი ნუ ეს კი ბატონო ეს დიდად არავის აღუქვავს ესაცია მაგრამ სოფლის საფრთხო საზოგადოება ნუ ფრანგები შემეცოდნენ რა აი ფრანგებზე მინდა კითხოთ აი ფრანგებამდე ბატონო აი ეგ ფრანგებამდე მოდით იცით აი ეს თემა ამუწუროთ ესპანეთის ნაკრები რა იყო თქვენი მიზეზი გადაღლა мотиваციის დაკარგვა თუ რა ეხა მთლად გადაბერებულიო ვერ იტყვი კი ასაკი მოემატათ მაგრამ ეხა ნამეტანი ეხა მაბადე თქვენ გახსოვთ კარგად 74 წლის ფორმაციის ბრაზილია რო იყო ეს იყო მართლა მოხუცების გუნდი და იქ ჟაირ ზინიორი ვეღარ მოძრაობდნენ მაგრამ საფრანგეთი გავიხსენოთ რა ქნა საფრანგეთმა სოფლიო ჩემპიონი კი ბატონო იგივე ხო ზუსტად 80 ნუ სულ მეორდება ეგეთი რაღაცები და 82 სოფლიო პირველი თამაში რო იყო ჰოლანდიასთან იყო პირველ იმ წუთში თქვი რომ აქ ესპანეთი წააგებს ამ თამაშს ნუ აქ შეიძლება ეხა ბევრი ფაქტორი მოქმედებს მიხვდი ახლა როგორ უნდა იფიქრო მაგრამ ბიზნესი გახდა ეს სოფლიო ჩემპიონატი და სამწუხაროდ ასე აი საფრანგეთის აი რო პირდაპირ მარადონა გამოვიდა სანამ ტოტალიზატორები იარსებობს ფეხბურთი არ იქნებაო ნორმალური თამაშიო და ახლა ამის მარადონა რო ამას იტყვის ნუ ფაქტიურად значит რაღაცები ხდება ხო აი მოულოდნელობა იყო საფრანგეთი რომელიც ბოლო წლები აშკარა ჭდილში იყო მოქცეული და ფრანგებისგან თითქოს არავინ ელოდა არა და გერმანელებთან მოდი ასე ვთქვათ ეს სწრაფი გოლის ფაქტორმა ითამაშა თორე საკმაოდ დიდი ნაწილი არა მარტო შეიძლება ითქვას რომ უპირატესობასაც ფლობდნენ საკმაოდ მაღალი კლასის თამაში აჩვენეს ფრანგებმა ხო გერმანელებთან და მათ აი შეგეცოდებოდა ისე ადამიანური მეორე ტაიმი საერთოდ აჯობენ ძალიან აჯობენ და აი ნოიერი იყო მართლა გაუვალი თუ არა კაცმა არ იცის ის როგორ შეიძლება და მაგრამ ეს რიბერი ძალიან აკდათ რიბერის ფაქტორი რიბერი აკდათ ძალიან მაგრამ ფრანგებს შეიძლება რიბერი ყოველად ეგ თამაში არ წაიგოთ და შეიძლება გასულიყო და საერთოდ მე შეიძლება ბოლომდე გასულიყო საფრანგეთი ამას არ ძალიან ნორმალური თამაში აჩვენა ფრანგებმა ეგეთ თამაში ჯერ არ ვიცი მე საფრანგეთის ნაკრები აი იმ პერიოდში ჩემპიონები რო გახდნენ იმის შემდეგ აღარ მიყურები ეგეთ კარგი თამაში და ბოლოს ბატონგია ვინ იყო თქვენი აზრით მუნდიალის საუკეთესო ფეხბურთელი ხა ამაზე მოდი აი მესის ნუ ეს მაბადეით ეს იყო კიდევ ერთხელ შეურაცხყოფა და მასხრა თაგდება საზოგადოების ანუ ეს ნუ ამას ყოველგვარ სხვა შორის ეს ყველა მსვლელი აღნიშნავს მაინც საუკეთესო ფეხბურთელი 1-3 ფეხბურთელი მიმართა ამიდან უნდა დაგვერჯა ანუ რობენი ის ბავშვი კოლუმბიელი როდრიგესი და მიულერი აი ამ სამიდან უნდა ყოფილიყო ყველა შემთხვევაში შერჩევა ბომბარდირი გახდა სოფლიო ჩემპიონატზე სამი თამაშით ადრე გახდა ეს რა ქვია როდრიგესი ბომბარდირი და ჯერ მარტო მაგისტრის უნდა დააფასო ახალგაზრდა ბიჭია და ფეხბურთელია აგერ რეალმა უკვე 6 წლიანი კონტრაქტი შეთავაზა ჯერბაზო მეგობრებო მუნდიალზე კიდევ ბევრი რამ დაიწერება საინტერესო იქნება ბუნებრივია ასევე სოფლიო სპეციალისტთა და უკვე ექსპერტები შემდგომ ანალიზს გააკეთებენ თავარი ფაქტად რჩება რომ ასეთ პირობებში ჩემპიონატის ჩატარება და ბატონოგია სხვა შორის წინ პერსპექტივაში ორი ჩემპიონატი თუ გავითვალისწინებთ გეოგრაფიულ არეალს სივრცეს და ქვეყნებს საუდის არაბეთში ტარდება სოფლიო ბატონო საუდის არაბეთში ტარდება აი ის ყატარში 22-ში მაგრამ 22-მდე რუსეთში და ეხა ვორონეში და სამარაში რა ვიცი მე ცოტა სიმართლე გითხრათ აქ არ არის იცით სიმპათია ანტიპათია რუსეთის მიმართ მაგრამ ხა რა ვიცი ვორონეში და სამარაში რა ვიცი ჩემპიონატი ვითომ ვივარ გამოდგება არა ნუ ეხა რო შევხედოთ რუსეთის თვითონ რუსეთში სოფლიო ჩემპიონატის ჩატარება ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარებენ ფაქტია რა იმიტომ ხა ის თავრობა უკვე რუსეთის თავრობა ისე არის გადასული რომ თავისი სახელმწიფოს პოპულარიზაციას და მას ძალიან დიდ ფულს დახარჯებენ რომ უმაღლეს დონეზე ჩაატარონ ეს მსოფლიო ჩემპიონატი და ნახოთ რა იქნება მანამდე შეიძლება სულ რაღაც შეიცვალოს კიდე ფიფაში და უეფაში ნახო ესეც მოსაოდნელი იმიტომ რომ იგივე სხვა შორის ყატართან მიმართებაში მოუსწრებად მიმდინარეობს ამჟამად გამოძიება და თუ უკვე ოფიციალურად დამტკიცდა რომ მნიშვნელოვანი ნაწილი იქნა ყატარის მესვეურთა მხრიდან მოგრთამული ამ სიტყვის აქ პირდაპირ გრთამზეა ასე
ქეშად გადახდილ თანხებზე, ასეთ შემთხვევაში დიდი ალბათობით 2022 წლის მუნდიალი მასპინძლეს შეისვლის. არ შეიძლება არ ვისარგებლო შემთხვევით და მყავდეს ქუთაისის ტორპედოს პრეზიდენტი სტუმრად გადაცემაში, კაცი არა მე ბატონო აი ეს მინდა არც ერთ შემთხვევაში ყოფილი და რატო იმიტომ რომ მე პირადად შეიძლება ხა ვიღაცამ გულუყურებაში ჩაუმართოს, თუმცა აქ არაფერი არ არის მსგავსი. მე უბრალოდ მწამს და მჯერა რომ აუცილებლად უნდა მოხდეს თქვენი რაგ შეადგენა. აქ არა მარტო იმიტომ რომ უბრალოდ იმ ფორმები და იმ მეთოდებით რაც თქვენს მიმართ იქნა გამოყენებული და შესაბამისად ასე პირდაპირ გაგებით გუნდიდან მოგლეჯა, მარტო ამაზე არ არის საუბარი. მე მინდა შევახსენო უშუალოდ იმ კომაქს და ასევე იმ კატეგორიის ადამიანებს, ვისაც რატომღაც ჩემთვის გაუგებარი მიზეზის გამო ბატონი გრიგოლ ხურციძე დიდად არ ეხატება გულზე, რომ სწორედ გრიგოლ ხურციძის სახელს უკავშირდება ის, რომ ქუთაისის ტორპედო მართლაც იმ პერიოდში სფინქსივი აღდგა და გუნდი, რომელიც საერთოდ უკვე ფუნქციონირება წყვეტა და ჩვენ გქონდა მსგავსი რომ როცა და ჩვენ გქონდა მსგავსი მაგალითები, როცა ქუთაისის ტორპედო ქვედა დივიზიონში ნიშნავს, რომ გუნდი აღარ არსებობს. მე როცა მარტო კლუბი მაშინ გავარდა ქუთაისის ტორპედო მაშინ გავარდა და მანამდე 30000 ლარი არ გადაიხადა არც ადგილობრივმა ბიუჯეტმა, არც ვინმე არ მოიძებნა ესეთი კაცი 30000 გადაიხადა და უმაღლეს ლიგაში მიიღო მონაწილეობა. და მე მჯერა რომ აუცილებლად აი სამართლიანობა აღდგება და ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ბატონო, რა ხდება ახლა ქუთაისის ტორპედოსთან? მე ორი სიტყვით გავაჟღერებ, რომ არის ჯერჯერობით გაურკვეველი სიტუაცია, რომელიც უკავშირდება გუნდის სწორედ და უშუალოდ აი მართველ ხელმძღვანელ ორგანოს საკითხის გარკვევას და შესაბამისად ზუსტად ერთი თვე რჩება, დღეს გაცხადდა რომ 9 აგვისტოს 16 გუნდიანი იქნება, ზუსტად ერთ თვეში იწყება. ანუ გუნდში ახლა მოსამზადებელი ეტაპი, ყველაფერი, მსვლელების საკითხის, მენეჯმენტი, სპონსორები, აი ანუ ეს საკმაოდ რთული თემა გუნდის მომზადებას რომ წამითავი და არ როგორ უნდა დაანებო. ახლა მე გეტყვით რომ აი უკვე 1-10 დღეა რაც რეზო ძოძუაშვილი იმყოფება ქუთაისის ტორპედოს ბაზაზე, რომელმაც ალბათ ბევრი შრომას და ბევრი შრომა ჩადო ეხლა წელსაც კლუბში და აი შინჯები ქონდა ამხანაგური თამაშებსაც თამაშობს და რაღაც თავისი შრომით და თავისი აი ამ დაუზოგავი ენერგიით უნდა რომ რაღაც შექმნას იქ, მაგრამ როგორც ესეთი გარკვეული არც რეზო ძოძუაშვილს აქვს კონტრაქტი, არც ერთ ფეხბურთელს არ აქვს კლუბში კონტრაქტი. ნუ ხელმძღვანელობას არავინ არ იცის ვინ იქნება, რა იქნება ჯერჯერობით, ყველაფერი არის გაურკვეველი სიტუაციაში. ერთადერთი არის რომ რეზო ძოძუაშვილმა თავის აიღო რომ რაღაცნაირად მაინც ბირთვი შეკრას ქუთაისის ტორპედოს გუნდის რომ სამარცხინოთ არ გამოიყურებოდეს მომავალ ჩემპიონატში და აქედან გამომდინარე გიორგისაც უნდა დღეს დემონსტრაციას ჩვენთან ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოვიდა და აქედან გამომდინარე გიორგი დემეტრაძეც გაურკვეველ სიტუაციაში ამ ისევე გიგუშად. ბატონო, რა ხდება უშუალოდ ეხლა ქალაქის მერი, რომელიც სხვა შორის აი საკმაოდ დიდი იმ სიმპათიიდან დობით სარგებლობს უშუალოდ ბატონო შოტიკო არის ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი ადამიანი, რომელსაც გული შეტკივა ამ ყველაფერზე, გული შეტკივა თვითონ ქუთაისში დაბადებული გაზრდილი და ნუ როგორ ყველანაირად დადებითად შეიძლება იყოს ამ კაცი. აი თუ ჩაერია უკვე ამ ეტაპზე ნუ რაკნას კერძო საკუთრებაში ახლა ვინ წვიტავს აი ყველაფერი აი ამ გორგალის ხო ეს არის უკვე აი ასე ვთქვათ მოჯადოებული წრე კი არა გორგალია შექმნილი და ამ გორგალის გასაღები ფანტროგია ვის ხელშია აი ხო ხვდებით აი ზაფი საიდანაც უნდა დაიწყოს ამ გორგალის დაჭრა უნდა დაждდეს ვისოლი და სახელმწიფო და უნდა გადაწყვეტონ ერთმანეთში ანუ ისევ ეს ორი მხარე თქვენ გაგიშ ესე იგი ხო ეხა როგორ აი ბიუჯეტმა როგორ დაგაფინანსოს როდესაც კერძო საკუთრება ხო და არის ასევე თქვენ სპონსორს ვერ შემოიყვანს სანამ არ გეცოდინება რა წილზეა საუბარი და რა წილი უნდა გადანაწილდეს მაგრამ შოტიკო დღემდე აი გადაღამა ფიქრობს ფეხბურთი აი კალათბურთის ისტორიაში ქუთაისში როდის იყო ბოლოს თასი და როდის აიღენ არა ბოლოს არა პირველი იყო ორივე პირველი იყო ტიტულიც და ვიცე-ჩემპიონის პირველად გავიდა ფინალში და პირველად აიღო თასი ეს არის ქუთაისმა როშო დიდი წვლილი არის მაგაში შოტიკოსი ჩვენი ქალაქის თავის რომელმაც აი დაუზოგავად ყველანაირად გვერდში დაუდგა ქართულ სპორტს და ეხლაც ქართულ ფეხბურთსაც გვერდით უდგას და უნდა რომ რაღაც ეშველოს ამ ქუთაისის ტორპედოს, მაგრამ ისეთი სიტუაცია გაურკვეველ სიტუაციაშიდაც არის ალბათ გაირკვევა ამ დღეებში რაღაც ალბათ ამის დიდი მეტი ვიქონიოთ რომ უშუალოდ
თქვენი წესი დამოსამდეში უნდა დარეგულირდეს ყველაფერი დარეგულირდეს ამით სად და როგორ იქნება და მეორე ტური იყო თან არჩევნების სახე ყველა გადართული იყო ხო რა თქმა უნდა და ნუ ესეც გათავდა მაგრამ 60 დღეში უკვე ყველაფერი დალაგდება იმედია რომ მაგრამ სამწუხაროდ ბატონო დამეთანხმებით ჩვენ ხშირად უსვათ ხას რომ სამშენებლო კომპანია კი ბატონო რაღაც შეიძლება ეხა თავის მობინადრეს პატარა დისკომფორტი შეუქმნას და სამი თვით გვიან ჩააბაროს გასაღები მაგრამ ეს ხოვრება სპორტი არ გაძლევთ ეს მოდუნების კი არა დრო გვაქვს ეხა ერთ დრო არჩება იმიტომ რომ ერთ თვეში იწყება ეროვნული ჩემპიონატი და ვერაიტას კომაგი ქუთაისის ტორპედო სტატისტის როლში და სადღაც მეორე კლასში ყოფნა ეხა ბათუმი ხვალ ზეგმედის უკვე ანტალიაში აქ გუნდები უკვე წავიდნენ და აქ თქვენი არ იყოს კონტრაქტი არ არის გაფორმებული და ვინ დარჩება ტორპედოში და ვინ არა ფეხბურთელებზეა უკვე აქ საუბარი აღვლაპარაკობ კიდევ გუნდის ხელმძღვანელობაზე კაცმარიძის ბატონო კი მე გისურვებ წარმატებებს და ვიქონიოთ იმედი რომ უახლეს დღეში გადაწყდება და ყველაფერი გადაწყდება დადებითად და ყველა სამდოში დადებითად გადაწყდება ყველაფერი რა თავიდან ძვირფასო მეგობრებო ჩვენი გადაცემის სახელმწიფომაც იმხელა დიდი გვერდით გომა დაგვანახა ქართული ფეხბურთისთვის რომ 16 გუნდიანი უკვე სახელმწიფოს გვერდით გომით გაკეთდეს ყველაფერი და ქართული საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გვერდით გომით ღმერთმა გისმინოთ ჩემპიონატს ვიხილავთ მე მგონი იცოცხლეთ ჩემპიონატის დაწყებამდე სულ ერთი თვეა დარჩენილი მე შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი განსაკუთრების სტუმარი გახდათ ბატონი გია ხურძიძე და ბოლოს ჩვენი მეოხი 3-7-იანი მაქსიმალური კომფორტი მსოფლიოში სამყარო ფირმის უახლესი ტიპის ნოუმატიკის აპარატები და მე შეგახსენებთ რომ 3-7-იანი გახლავთ აზარტული გასართობი თამაშებით საქართველოში უპირობო ლიდერი წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტ-ტაიმ. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.